გამარჯობა, მე ჰიტავარ და 160 IQ მაქვს. წინა მიმების ვიდეო უმალვე ავიდა 5500 ლაიქზე, თუმცა მაგ პერიოდში ვიყავი ლეჩხუმში და მეთქი ვაახ რა ხნა. უმალვე როგორ დავითხო ვიდეოს გადაღება, თქო და ჩავრთე შემი კამერა და დავიწყე ვლოგის გადაღება. მაგ ვლოგსაც რამდენიმე დღეში დავდებ. ფუ. რამინდოდა. რამინდოდა. ახლა კი ჩამოვედი და მიმები. თან ცოტა დიდი ხანი რომ არ გადამიყია მიმები, ეჭვი მაქვს რომ ძალიან კარგები უნდა იყოს მოგროვილი. თან ამ ბოლო დროს ხო IQ კონტენტის ვიდეოები დავდე და გაიტრენდა ყველა. ამიტომ დიდი მადლობა თითოეულ თქვენგანს, ვინც შემოდიხართ, უყურებთ ვიდეოებს, აჭერთ ლაიქის ღილაკს, კომენტარს ტოვებთ და გამოწერის ღილაკსაც. ერთი საინტერესო რაღაც აღმოაჩინე კიდე, რამაც ძალიან დამამწუხრა და თქვენ ძრაჩვენებს. ნახეთ, ეს არის ჩემი არქივი. აქ წერია რამდენი გამომწერი მყავს ახლა, რამდენი საქვს დანაჭერი სულ გამოწერაზე და რამდენი გაუქმებული გამომწერი არსებობს. ნახეთ, 70000 გამომწერი მყავს და თითქმის 45000 გაუქმებული. თან ახ სტატისტიკებში კიდე რომ ჩაიხედავ, იმასაც გიჩვენებს როგორ არის გაუქმებული და ამ 45000-დან რომ ნახეთ, თითქმის 40000 არის YouTube-ის მიერ ასე ვთქვათ გაწმენდილი გამომწერები. ოღ მერტო ჩემო, წარმოიდგინეთ, 70000 გამომწერი მყავს და 40000 YouTube-მა ჩამომაგლო. თან ჩემს ვიდეოებს ვინც უყურებს, როგორც სტატისტიკა მეუბნება 50%-ია გამომწერი. ამიტომ თუ შენ იმ 50%-ში ხარ, რომელსაც გამომწერის ხილაქსი არ აქვს დანაჭერი, ძალიან გთხოვ დააჭირე, თორე ეს 45000 YouTube-ის მიერ გაუქმებული გამომწერი კურს მიხედავს ნამდვილად. გონი ძალიან გამიგძელდა და მიმებზე გადავიდეთ. ვიღაც ბავშვები გიყვარს, ჩემი გონება ბავშვების მიმართ. რა საშინელი ადგილია. აქედან ბავშვი ჩამოსრიალდება და აქ ჰოლშიტ. ნიმსო თავიდავანებთ. თვითონ სურათი როგორია? ეს ხო სადღაც გადაღებულია და ხო შეიძლება აქ მართლა აძურეს ბავშვი და ვერ გაერთოს. მამა ჩემმა არ იცის ხატვა, გეტყობა. ჰოლშიტ. ეს ისეთი მიმია. ეხლა მე რომ ემოციური ადამიანი ვიყავ, სამოხტებოდი სკამიდან. და მე არაორდინალურს გავაკეთებდი, დავჯდებოდი ისევ და გავგზავნებდი მიმების ნახვას. მაგრამ რადგან ემოციური ადამიანი არ ვარ, შემიძლია ამ ყველაფერს გადავახტი და გავგზავნო. მოძრაობა ისერს მოგამტრო ნაძირალა სახეზე დაგაჯდები? აბა ფული საიდან? მატრიცა სოფიანი კატა დრაკონი შედის მეზობელთან. ათ გაატრაკო რა ამ ბოლო დღეების მანძილზე. ერთი სკუად გეიმმა დაიპყრო მთელი ინტერნეტი ურცე და მეორე ამგვრივ ცეკვა. შეყვარებული დაქალთან ჩები ოსო მისი დაქა მე დაქალიც მაგათი მე ამ მიმიშინ არსი ვერ გავიგე, თუმცა ფოტოზე მყოფი ადამიანებიდან სამივეს ვიცნობ, ამიტომ მოგითხვა ყველას სახელობა მილა შენს კერაში ლიკ კაი ისეთ რაღაც გავაკეთე რამ ხილა ჩაარტყა გავაკეთე. აი ამ მარწყვების ხმა არის, მე მგონი წინა ვიდეოში ვთქვი, მაგრამ ყველაზე რაღაცნაირი ხმა აქვს. აი დაუვიწყარი. სიტყვა დაუვიწყარი ამ ხმას ყველაზე მეტად უხდი. აი თავი რაღაც გაჭერდვის მაგვარი როა და გავაკეთე. მე, ჩემი ძმა, რომელმაც დედასთან ჩამიშვა. ეს არის ასეთი სახე. ჰოლი შიტ, როგორი სახე აქვს. ასეთი მიმი არასოდეს არ მინახავს ამ ტიპ პლეიტის და მე მგონი ძალიან კარგია. ასეთ სახეს ხშირად ვერ ნახავთ. და სტუმრები მოდიან. მე სტუმრები რომ მოდიან, ჩვენ ვიდეო არ თუ ვერ გავიგე კარგად. ლაიქებზე თქმა დამავიწყდა. თუ ეს ვიდეო ავა 5500 ლაიქზე, შემდეგი მიმების განხილვის ვიდეოს გადავიღებ უმალვე. როგორც კი 5500 ლაიქზე ავა, როცა მიშას ონლაინ ეკაჩავებოდი და კარზე მოგადგა. მაგარი მიმიკა. 8 წლის მე ვაშლს მოაძრო სტიკერი და მიიკრო შუბლს. დიდი ხალხის მინახავს ასეთ გამოვებაში. ვესტრები ონლაინ გაკვეთილებს, ჩემი ძმა უკმინდა. ამ გულზე მიმები ძალიან ბევრი. როცა ქუთაისში ბოროტების დასამარცხებლად ჩამოხვედი, მაგრამ აქ სიყვარულის გარდა ვერაფერი ნახე. ჰოლი შიტ. აბა ამ ვიდეოს ქვემოთ დაწერეთ პლუსები ყველა ადამიანმა, ვინც ქუთაისიდან უყურებს ახლა ვიდეოს. აინტერესებს რამდენი ქუთაისელი უყურებს ჩვენი მიმების განხილვას. და ასეთი კარგი მიმი შეგხვდა ქუთაისზე. მომენტი როცა ტაქსისტი იყავი და პილოტი გაიჩიტე. ფრენის დროსაც ესე ექნება, ხელი და დაკალი შეყარებულ სატო დაშორდი. ზედმეტად არასერიოზულად უყურებდა ყველაფერს. ამავე დროს მე როგორ იცი ყო ამ გოგომასე რომ ერთი ცეკვით თელმა საქართველოს გაიც. I forgot. ოშ. ასეთი მიმი მინახავს, თუმცა ამ ბოლო ნაწილის გარდა და ეს ბოლო ნაწილი არის ყველაზე საინტერესოა. როცა 160 IQ გაქვს, ჭრდილიდან ხატავს, ხო ჩა? შეიძლება ალბათ კატალიზატორი თუ მოყვება. რეკლამის გასათიში X-ი, ჩემი თითი. ის მართლა ძალიან კარგი მიმია. რეკლამის გასათიში X-ებს როგორ პატარა საკეთემ ახლა მართლა. ვერიპოვი მაუსით. აქ რა ხდება? ეს ვარ მე, ეს ფოტო ერთ ადამიანმა გადამიღო, არ ვიცი ვინ არის და ჩვენი მიმების ჯგუფში ადვერტა. და საკმაოდ ბევრი ლაიქები მოაგროვა. და ეს ფოტო გადაღებულია, აი მე რომ ვიდეოს დასაწყისში გითხარით, ვლოგის გადაღება დავიწყეთ. მაგ ვლოგის თითქმის დასასრულს, როცა უკან გზაზე ბრუნდებოდი თბილისში. დიდი საწობი იყო და რაც საინტერესო ვლოგი გამოვიდა. ხო და Facebook ჯგუფ მიმებია 60 პლუსში თუ არ შემოსულხართ, ჯობია შემოხვიდეთ. იმიტომ რომ უამრავი მიმიდებს და ყოველ დღე იდება ხოლმე.
და თუ თქვენს გაქვთ მიმების გაკეთების სურვილი, მაშინ იქ აუცილებლად უნდა შევახვიდეთ და 10,000-ობით ადამიანს შეგიძლიათ აჩვენოთ თქვენი გაკეთებული მიმები. როცა შენი მეგობარი დედაშენს უკვე ზედმეც უყვება შენს შესახებ, ინას ზეკაჩება და როგორის კანცელური თვალები აქვს ორივის. უშვებ ყველაზე დიდ შეცდომას ცხოვრებაში, ეშმაკი მარცხენა მხარზე. რამდენი მიმი შეგვთა უკვე ამ ცეკვაზე და ყველაზე საინტერესო ის არის რომ ყველა მიმი მაგარია. გოგოები, აუ გოგო ფრჩხილი მომწყდა. აუ გოგო რა ცუდია. ბიჭები, ხელზე ცეცხლი მიკიდია, მოდი მოვიჭე. ხო ეს მიმი იმაზეა გოგოების და ბიჭების დამოკიდებულებებზე, მაგრამ აქ რა წერია? ამ კაცმა ეგ პირდაპირ მშობით მართლა გააკეთა. თუმცა უმეტესობა თქვენგანს ეს ყველაფერი მაინც ეცოდინებოდა. ეხო მაგრამ გამოკითხვა გავაკეთე, სადაც თავს ვიკითხო, ჩემს გამომწერებს სანახი აქვს თუ არა ნარუტო და 52%-მა თუ სწორად მახსოვს უპასუხე რომ კი, მაგრამ დაარჩენებს ვისაც არ გაქვს სანახი გეტყვით რომ ამ კაცს ხელზე წაგიდა ცეცხლი, რომელიც არ ხრებოდა და მოიჭრახეთ 15 და 15. ყავდეს არ ვაფასებთ, დავკარგავთ და სტილით ყავდეს და დავაფასოთ. ეს ანდაზები საინტერესო მიმდინარეობა ანამდვილად. ნერვების მოშლა რომ სპორტი იყოს. კოგოები რამდენი მედალი აქვს? სხვათა შორის ჩემთვის კოგოს არასოდეს უკმენია და ბავშვობაში რამდენჯერმე მიფიქრია რომ კარგი იქნებოდა რომ ეკვინათ, რადგან როცა ვიძინებდი ეს კოგოები შემოფრინდებოდნენ, დაფრინავდნენ და ძალიან დიდი ხმა ქონდა და ალბათ რომ დაფრინავდა და ვერ მკვენდა თუ არ მკვენდა, შემდეგ ბრაზდებოდა და ბზუოდა და მე ვფიქრობდი რომ ნეტა მეთქი იკბინოს და ჩუმდება მაგის კალდუნა. კალდუნას პოზრავაც გაუგეთებია. ხაღალდი ჯერ არ გამოუგონებიათ, მაკრატელი ჯერ არ გამოუგონებიათ. პირველ ყოფილები როცა უნდათ რაღაცის გადაწყვეტა. და სასაცილო იქნება. ქვა და ასე დაუსრულებლად რომ გძავდება. თავში ნატურა მაქვს, ხელში ნატურა მაქვს. ჩემი ფოტო და აქ თქვა გეიმის ნატურიანი კაცი. მაგნიტური აქცია, ერთი თეთრი აქვს ფასდაკლება. ეს ნამდვილია, ნეტა თუ ფოტოშოპით არის გაკეთებული. სიზმარში ტუალეტი არ გამოიყენოთ. ბაშა ტალახაძე, გორმინასიანი. ამ მიმს თუ გინდათ კარგად მიხვდეთ, საინტერესო ისტორია აქვს მართლა. მაშინ უყურებ ამ ვიდეოს წინა ვიდეოს, სადაც ქართულ ჩემპიონებზე და ოლიმპიადაზე ვსაუბრობ. არავინ, ფრესკები ეგვიპტეში. ეს კარგია. ნაპოლეონი. აუ. ოლეიშტიში უკვე გამოიცა. დედა ჩემი რომელსაც უხარია რომ ადრიავდექი, მე რომელმაც გავათენე. ნაცნობი სიტუაცია. თოცა ჰიტამ მიმების განხილვა დადო, მისი გამომწერები. მე არ მინდა ცეკვა ორი ჭიქის შემდეგ. გრანდელი ჩვენი მიმების განხილვა დასპონსორებულია კაბისას მიერ. ენერგია კარგია. 5500 ლაიქსი ამ ვიდეოს აყვან არ დაგავიწყდეთ და არხის გამოწერა თუ არ გაქვთ გამოწერილი. თუ გინდათ რომ შემდეგი მიმების განხილვაში უმალვე შეხვდეთ, გაზობა რომ უყურებთ ის ვიდეოს, მალე შეხვდებით.